საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანი 2008 წელს დავითობის დღესასწაულზე მისმა უწმინდესობამ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსმა ილია მეორემ დააფუძნა. სახელი დავითიანი წმინდანი მეფეების მეფე დავით მეფსალმუნის და მეფე დავით აღმაშენებლის საპატივცემულოდ დაერქვა. ჩვენ დავითიანი ვართ. დავითი ნიშნავს ღვთისაგან შეყვარებულს. ჩვენ უყვარვართ უფალს. წმინდა მეფე დავით მეფსალმუნისა და წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელზე ახალგაზრდულმა მოძრაობა დავითიანმა ორგანიზაციის მფარველი ხატი შექმნა. დავითიანი ძველი ახალგაზრდული ცენტრის ძლევაის ბაზაზე შეიქმნა. დაფუძნების ღონისძიებაზე მოწვეულნი იყვნენ სამთავრობო და არასამთავრობო სექტორის, ასევე კულტურისა და სპორტის წარმომადგენლები და სხვა საზოგადო მოღვაწეები. შეხვედრაზე გაჟღერდა დავითიანის საქმიანობის მთავარი მიზნები და ამოცანები. თავდაპირველად პროექტის ფარგლებში შეირჩა 7 საპილოტო სკოლა. დღეისათვის სკოლების რაოდენობა უკვე 100-ს აჭარბებს. დაფუძნების დღესასწაულზე მისმა უწმინდესობამ დალოცასტუმრები და დავითიანს ურჩია ყურადღება გაემახვილებინა ქვეყანაში მებაღეობის და მემცენარეობის განვითარების საკითხებზეც. იქნებ შევთავაზოთ ჩვენ განათლების სამინისტროს, რომ სკოლებში შევიტანოთ დერგების გამოყვანის მეთოდის სწავლა. წმინდა მამები ამბობენ, რომ დაუსაქმებელ ადამიანს უჩნდება სხვადასხვა ბოროტი აზრები, იმიტომ რომ თავისუფალი დრო აქვს იმას და აი ამ თავისუფლებას ვერ იყენებს თავისას იკეთოთ და რაღაც ცოდვიანი აზრები მოსდის მას. და ეს რომ არ მოუვიდეს, ამიტომ წმინდა მამები ამბობენ, რომ მაქსიმალურად უნდა დატვირთო ადამიანი საქმით, გონებრივად უპირველეს ყოვლისა. სწორედ უწმინდესის კურთხევით პირველი ასეთი ღონისძიება ქალაქ თბილისში 199 საჯარო სკოლაში განხორციელდა, სადაც პატრიარქის სახელობის ბაღი გაშენდა. ბაღის მოწყობაში უშუალო მონაწილეობა თავად სკოლის მოწაფეებმა მიიღეს. ბაღში 300-მდე სხვადასხვა სახის ბუჩქოვანი, ყვავილოვანი მცენარე და ნარგავი დაირგო, რომელთა უზრუნველყოფაც ქალაქ თბილისის მერიამ თავის თავზე აიღო. რამოდენიმე სკოლის დირექტორის ინიციატივით მათი სკოლის ტერიტორიაზე უკვე დაწყებულია მსგავსი ბაღების გაშენება. მებაღეობის საკითხებზე დავითიანი საგანმანათლებლო პროექტის ფარგლებში 200-მდე ახალგაზრდას სპეციალურ სწავლებებს უტარებს. პროექტის ფარგლებში მოსწავლეები სხვადასხვა სათბურებს სტუმრობენ და პრაქტიკულ სამუშაოებსაც ასრულებენ. განმუზდაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს თანადგომით ელიას მთაზე 1000-მდე მარადმწვანე ნარგავი გაშენდა. მრავალწლოვანი ხეები დავითიანის სხვადასხვა პროექტებში მონაწილე ახალგაზრდებმა დარგეს. მოზარდებმა აქტიური მონაწილეობა მიიღეს ასევე მცხეთაში, ჯვრის მონასტრის და მიმდებარე ტერიტორიის დასუფთავებაში, სადაც 300-ზე მეტი ტომარა ნარჩენი შეგროვდა. დავითიანის ინიციატივით საფუძველი ჩაეყარა ყოველწლიურ ლიტერატურულ კონკურსს, რომელსაც თერგი ეწოდა. ლიტერატურული კონკურსის სკოლების მასშტაბით ტარდება. კომპეტენტური ჟიური ირჩევს საუკეთესო ნაშრომებს. მეორე ეტაპზე სკოლებს შორის შერჩეული მოსწავლეები სამების საკათედრო ტაძრის საგამოფენო დარბაზში ერთობლივად წერენ თავისუფალ თემებს სხვადასხვა მიმართულებით. დასკვნით ეტაპზე ჟიური არჩევს პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულ ნამუშევრებსა და თემატურ ნომინაციებს. სხვადასხვა თემატიკაზე წელიწადში ორჯერ ტარდება ასევე სამეცნიერო კონფერენციები, რომელშიც მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერ ახალგაზრდას. ჩვენი ამ პროგრამის მიზანი არის, რომ ხელი შეუწყოთ მოზარდების შესაძლებლობების გამოხატულებას. მათ ჰქონდეთ თავიანთი ინტელექტი, სულიერი ფიზიკური შესაძლებლობის რეალიზების საშუალება, ძირითადად ემსახურება მოზარდის ინტელექტის გაზრდას და ვფიქრობთ, რომ ამ მომავალში ჩვენი თაობისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნება. არაერთხელ მოეწყო თვითშემოქმედების გამოფენა. ღონისძიებაში მონაწილეობას ღებულობდნენ სკოლების სხვადასხვა ასაკის მოწაფეები. დავითიანმა საფუძველი ჩაუყარა ხელოვნების ფესტივალსაც, რომელსაც არტ ფესტივალი ეწოდა.
ფესტივალი ყოველწლიურად ტარდება ქართულ გალობაში, ცეკვაში, სიმღერასა და მხატვრულ კითხვაში, რომელშიც 1000-მდე ახალგაზრდა ღებულობს მონაწილეობას. სკოლის გუნდები ეჯიბრებიან ერთმანეთს ხელოვნების სხვადასხვა სფეროში და შესაბამისი სპეციალობის კომპეტენტური ჟიური ავლენ საუკეთესო ჯგუფებს. ამ პროექტის მიზანია ახალგაზრდებში კიდევ უფრო მეტი პოპულარიზება გაუწიოს ქართულ ხალხურ სიმღერას, ცეკვასა და გალობას. სკოლებში უკვე ჩამოყალიბდა შესაბამისი წრეები, რომლებიც ამ კონკურსში ღებულობენ მონაწილეობას. დავითიანთან დამეგობრებული სხვადასხვა გუნდების ჩართულობით ბაკის პარკში კლუბ 33-ში მოეწყო ქართული ფოლკლორის საღამო. დავითიანი ახალგაზრდებისათვის მათი ინტერესებიდან გამომდინარე აწყობს ასევე საესტრადო და თანამედროვე მუსიკის საღამოებსაც. ბათუმში მოეწყო აქცია კონცერტი, რომელიც მიმართული იყო მავნე ნარკოტიკული ნივთიერების ექსტაზის წინააღმდეგ. ამ აქციით ჩვენ ვაჩვენეთ ახალგაზრდებს, რომ შესაძლებელია მოусმინოთ ჯანსაღ მუსიკას და გაერთო ისე, რომ დარჩე ჯანმრთელი. ღონისძიებას სპონსორობა და აქტიური პარტნიორობა გაუწია კომპანია ბორჯომმა, რომლისთვისაც ასევე ფასეულია ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრება მოსახლეობაში. დავითიანის ეგიდით საფუძველი ჩაეყარა ასევე ფეხბურთის, კალათბურთის, ფრენბურთის ტურნირებს და გარდამავალი თასები უკვე მეოთხედ თამაშდება. 199 საჯარო სკოლის დირექტორის ზაზა გრიგალაშვილის ინიციატივით სკოლაში სპეციალურად მოიწვიეს კალათბურთის პროფესიონალი მწვრთნელი, რომელიც მოზარდებს დღესაც ამზადებს მომავალი გამარჯვებებისათვის. საფუძველი ჩაეყარა ასევე ჭადრაკის ჩემპიონატს, სკოლის მაღალკლასელ მოსწავლეთათვის და მარათონს. მარათონში მონაწილეობა 150-მდე მოყვარულმა მიიღო. გარბენის დისტანცია 7,5 კილომეტრი ლოკომოტივის სტადიონიდან დინამოს სტადიონამდე განისაზღვრა. გარბენი საქართველოს მძლეოსნობის ფედერაციის თანადგომით გაიმართა. პირველ ადგილზე გასულმა ახალგაზრდამ მოიპოვა საგზური ეგვიპტეში, მეორე ადგილზე გასულმა ტაო კლარჯეთში, ხოლო 20 მონაწილემ საქართველოს სხვადასხვა ეპარქიებში. საჯების განცხადებით ამხელა დაინტერესება ახალგაზრდებში სპორტის ამ სახეობით დიდი მიღწევაა. მარათონის ჩატარებას პარტნიორობა კვლავაც კომპანია ბორჯომმა და გუდვილმა გაუწია. დავითიანი მოზარდებს პერიოდულად სხვადასხვა გამოჩენილ საზოგადო მოღვაწეებთან ახვედრებს. მსჯელობების სხვადასხვა პრობლემატურ საკითხებთან დაკავშირებით მიმდინარეობს. ამ პროექტის ფარგლებში მოხდა რამოდენიმე ახალი ფილმის და სიმღერის პრეზენტაციაც. დავითიანის ორგანიზებით ახალგაზრდებისათვის პერიოდულად ეწყობა ექსკურსიები საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში. ასეთ ექსკურსიებს ძირითადად შემეცნებითი ხასიათი აქვს. ახალგაზრდები სტუმრობენ სხვადასხვა ციხესიმაგრეებსა და ტაძრებს და ეზიარებიან სხვადასხვა ღირსშესანიშნაობებსა და ისტორიულ დეტალებს. ეწყობა სხვადასხვა კულტურული ძეგლების მოვლა დასუფთავება. დავითიანი ცდილობს მაქსიმალურად გაახალისოს და საინტერესო გახადოს მოზარდების ცხოვრება. საკმაოდ მასშტაბურ სახეს იძენს ახალი ინიციატივაც. დავითიანის სახელის შინაარსიდან გამომდინარე ყველა დავითიანელს, ვისაც სურვილი აქვს, ეძლევა შესაძლებლობა, რომ ყოველთვიურად მოილოცოს წმინდა დავით აღმაშენებლის საფლავი ქუთაისში და თბილისში წმინდა დავით მეფსალმუნის სახელობის ეკლესია. ეს იდეა თავად ახალგაზრდებისგან მოდის და მათ თვითონ გამოთქვეს სურვილი, რომ წასულიყვნენ და უშუალოდ საფლავზე, დავით მეფის საფლავზე, ასევე დავით მეფსალმუნის ტაძარში და პარაკლისი გადაეხადათ იქ და ფსალმუნები წაეკითხათ. იქ ხდება რიგრიგობით მონაცვლეობით კითხვა, აქ რეგიონალური წარმომადგენლებიც ხდებიან, ასევე ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს, ვინც გამოთქვამ სურვილს, რომ დაუშვათ დავითიანთან უნდა თანამშრომლობა, ყველა შეუძლია, რომ საკუთარი იდეა პროექტები, საკუთარი სურვილების რეალიზება მოახდინოს დავითიანში. აქ დავითიანში ყველასთვის კარისა არის ღია და ნებისმიერ პროექტში შეიძლება რომ ჩაერთოს. დავითიანის ინიციატივით მიმდინარეობს ასევე ერთ-ერთი მასშტაბური საგანმანათლებლო პროექტი, რომლის ფარგლებშიც მოზარდების სხვადასხვა საგნების შესწავლით ეუფლებიან ქვეყნის სულიერ ეროვნულ კულტურულ ფასეულობებს. ახალგაზრდები ასაკობრივი კატეგორიების შესაბამისად ეუფლებიან დეკორატიულ მებაღეობას, ეთიკას, გამოჩენილი ქართველი მოღვაწეების ბიოგრაფიებს, ძველ და ახალ აღთქმას. გადიან სწავლებებს ცხოვრების ჯანსაღ წესთან დაკავშირებით, პროექტების წერასა და სხვადასხვა სახის ღონისძიებების დაგეგმვა ორგანიზების საკითხებს. სწავლებები მიმდინარეობს ელექტრონული ლექციების სახით. ადვილად აღქმისათვის შეიქმნა ასევე სპეციალური ფილმებიც. დაგეგმილია ახალი სალექციო კურსების დამატებაც. ახალგაზრდები ეუფლებიან ლიტერატურის მოძიების და თემის დამუშავების სხვადასხვა ხერხებსა და მეთოდოლოგიას. სხვადასხვა სკოლის მოწაფეები მეგობრდებიან, ერთობლივად ამზადებენ წარდგინებებს და ეუფლებიან ბიბლიოთეკაში მუშაობის პრინციპებს.
პროექტში ჩართულ მოზარდებს შესაძლებლობა ეძლევა მოინახულონ სხვადასხვა ბიზნეს სტრუქტურები და სამთავრობო დაწესებულებები. ახალგაზრდები უკვე გაეცნენ საგანგებო სიტუაციების სამსახურის მუშაობას, უზენაესი სასამართლოს, ეროვნული ბანკის, უმაღლესი სასწავლებლების, სასტუმროების, თეატრების და სხვა დაწესებულებების სტრუქტურასა და მუშაობის პრინციპებს. საგანმანათლებლო პროექტის ფარგლებში ყოველწლიურად 1200-მდე მოზარდი ღებულობს მონაწილეობას. საუკეთესო მოსწავლეები დაგროვილი ქულების შესაბამისად მოიპოვებენ საგზურ შტაუპ ლარჯეთში, სინას მთაზე ეგვიპტეში და მცირე აია სოფიასა და სუმელას მონასტერში ტრაპიზონში. ვიდრე დავითიანი თავის საქმიანობას დაიწყებდა, ყველა დეტალი ფსიქოლოგებთან შეთანხმდა. გამოცდილი ფსიქოლოგების დახმარებით დავითიანის ფარგლებში მოზარდთათვის აქტიურად მიმდინარეობს ტრენინგები შიდსა და ნარკომანიაზე. პროექტის ფარგლებში გადამზადდნენ მოძღვრები, პედაგოგები და კურატორები. დავითიანი საქართველოს საპატრიარქოს ანტინარკოტიკულ ცენტრთან მჭიდრო თანამშრომლობით ბევრ საინტერესო პროექტებს ახორციელებს. ეს პროექტი, რომელიც ჩვენ დავიწყეთ 2008-9 წლებში ერთმანეთის მხარდაჭერითა და ურთიერთთანამშრომლობით, დღეს უკვე რეგიონულ მასშტაბს იძენს. ჩვენ ვმუშაობთ ერთად ბათუმში, ანუ აჭარაში, იმერეთში, კერძოდ ქუთაისში, ზუგდიდში, თელავში და რა თქმა უნდა ვაფართოვებთ სამუშაო საზღვრებს თბილისში. და ეს ის ქალაქებია, სადაც დავითიანი არსებს თავიანთ წარმომადგენლობებს. დავითიანი პერიოდულად აწყობს სხვადასხვა სახის საქველმოქმედო ღონისძიებებს. სკოლების ფარგლებში გროვდება შემოწირულობები, რომლებიც შემდეგ ბავშვთა სახლებსა და დევნილ მოსახლეობას მიეწოდება. დავითიანის მიერ ორგანიზებული ყველა კონკურსი და შეჯიბრება ახალგაზრდებისათვის იმითაც არის საინტერესო, რომ გამარჯვებული და გამორჩეული ახალგაზრდისათვის სპეციალური პრიზები და ჯილდოებია დაწესებული. საგანმანათლებლო პროექტში მონაწილე ყველაზე წარმატებული და აქტიური 20 მოსწავლისთვის მოეწყო ექსკურსია ტაუპ ლარჯეთში, რომელსაც ყოველწლიური ხასიათი აქვს. მოზარდებს თანახმდათ დავითიანის გიდი და საშუალება ჰქონდათ დეტალურად გაეცნოთ ყველა იქ არსებული ძველი ქართული კულტურული ძეგლი. კარვებით 20 დღიანი ტური მოეწყო ფშავ-ხევსურეთში. სხვადასხვა პროექტში გამარჯვებული 100-მდე ახალგაზრდა გაეცნო საქართველოს ამ კუთხეს, ეზიარა იქაური მთის ცხოვრებასა და ადათ-წესებს. ჩატილის მონახულებისას დავითიანის მიერ მოეწყო მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის ილია მეორის კუთხეში სტუმრობის დახვედრა და ახალგაზრდებს მიეცათ შესაძლებლობა უწმინდესთან ერთად დასწრებოდნენ მხარეში პირველი ტაძრის საძირკვლის კურთხევას. ზამთრის სეზონზე დავითიანი პროექტებში გამარჯვებულთათვის აწყობს ასევე გასვლებს ბაკურიანში, სადაც სწავლებები უტარდება ჯანსაღ ცხოვრებაზე, გუნდურ მუშაობასა და ხელმძღვანელობაზე. დავითიანს არც სკოლების ადმინისტრაცია გამორჩა მხედველობიდან, სკოლა, რომელიც ყველაზე მეტ ქულას დააგროვებს და დავითიანის მიერ ორგანიზებულ სხვადასხვა ღონისძიებაში ყველაზე აქტიურად ჩაერთვება, წლის სკოლა დასახელდება და საჩუქრად ოქროს გრაგნილი გადაიცემა. გრაგნილის შინაარსობრივი დატვირთვა წმინდანი მეფეების დავით მეფსალმუნისა და დავით აღმაშენებლის სიმბოლიკიდან მომდინარეობს. დავითიანი ხელს უწყობს ასევე ახალგაზრდებში ეროვნული საეკლესიო დღეების აღნიშვნა პოპულარიზაციას. ახალგაზრდების მონაწილეობით ჯვარი აღიმართა ნარიყალაზე, რომელიც თბილისს გადმოჰყურებს. ჯვართამაღლების დღესასწაულზე ჯვარი სამების საკათედრო ტაძრიდან ლოცვითი მსვლელობით წააბრძანეს დანიშნულ ადგილზე, სადაც მოზღვრებმა პარაკლისი გადაიხადეს. ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღონისძიება, რომელსაც დავითიანი უკვე ყოველწლიურად უწევს ორგანიზებას 100.000 მოწამის ხსენების დღეს ეძღვნება. 13 ნოემბერს მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა კურთხევით ამ დღესასწაულის აღსანიშნავად მთელი თბილისის მასშტაბით ეწყობა ლოცვითი მსვლელობები მეტეხის ხიდის მიმართულებით. 100.000 მოწამის წამების ადგილას მისი უწმინდესობა იხდის საზეიმო პარაკლის და მსვლელობაში მონაწილე მრევლს დალოცავს. მეტეხის ხიდზე შეკრებილი მოსახლეობა ერთად მიაგებს პატივს გმირ წმინდან წინაპრებს და ყვავილებით ამკობს მტკვარს მათი წამების ადგილს. მსვლელობის საორგანიზაციო საქმეში მონაწილეობას ღებულობენ თავად ახალგაზრდები და ყველა დეტალი გუნდური შეთანხმებით ხორციელდება. 100.000 მოწამის ხსენების დღის წარმატებით ჩატარების შემდეგ საორგანიზაციო საქმეში მონაწილე 60-მდე ახალგაზრდა მისმა უწმინდესობამ და უნეტარესობამ საქართველოს საპატრიარქოს ეზოში მიიღო და დალოცა. მომავალი წლისათვის დავითიანი გეგმავს კიდევ უფრო მეტი ორგანიზებით შეხვდეს დღესასწაულს და კიდევ უფრო მეტ ადამიანს მიაწოდოს ხმა ამ დღის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. მსვლელობაში მონაწილეთათვის დაგეგმილია თითო ნაკურთხი პურისა და საბარძიმე ღვინის დარიგება.
ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანი მომავალშიც შეეცდება ეკლესიისა და ქვეყნისათვის სასიკეთო საქმეების გაკეთებას.